ბევრ რამეში ვარ დამნაშავე, მაგრამ ვიღაცა ბედის წერას ჩემსას მართავდა. ის მზერამდევდა ყოვლის მჭრედი, გრძნობდი ამას მე. არ მასვენებდა, არ მაძინებდა იგი არასდროს. ჩემში ცოცხლობდა, თან მაღლიდან მართავდა ფიცით. მე როგორც მონა სამყაროთა განწყობის ამ დროს, ფოლადის ნებით მივუძღოდი ქვეყანას ვიცი. ვინ იყო ჩემი იდუმალი ზემბრძანებელი, რისი თქმა სურდა ჩემი მართვით ვერას ვადგენდი. მე, როგორც მონა მოსამართლეს შემსრულებელი, ამ ღატაკ ქვეყნის ყველაფერსაც წარმოადგენდი და სინამდვილე იყო ისე მიუწვდომელი. საიდან მქონდა ძალა, ნება, ძალაუფლება, მანქანის ბორბალს ჰგავდა სულით ჩემი, რომელიც თელავდა ვნებებს მილიონთა ჰქონდა უფლება და მხოლოდ შემდეგ გაზაფხულზე 45-ის მან ჩამჩურჩულა ეს სიტყვები იდუმალ არსის. შენ ჯარისკაცი, თან მორჩილი იყავი ჩემი და დასვენებაც შენი უკვე შორს აღარ არის. ჩემი სიკვდილის შემდეგ, ჩემს საფლავზე, უმადური შთამომავლები, უამრავ ნაგავს დაპრიან, მაგრამ ბევრი წლის შემდეგ ისტორიის ქარი გაფანტავს მათ. თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი და გსურთ განვითარებაში დაგვეხმაროთ, დონაციის ლინკი ნახეთ კომენტარებში.